ესო თქვა, თუ თქვენ მარხულობთ, თქვენს ცოდვას ბადებთ საკუთარ თავში. და თუ თქვენ ლოცულობთ, თქვენ გაიკიცხებით. და თუ თქვენ მოწყალებას გასცემთ, თქვენ სულს ბოროტებას გაუკეთებთ. თუ თქვენ რომელიმე ქვეყანაში და სოფელში შეხვდათ, და თუ მიგიღებენ ჭამეთის, რაცაც წინ დაგიდებენ. განკუნდეთ მათში მყოფი ავადმყოფები, ილოცეთ ის რაც და იცოდეთ ის რაც შენს პირში შედის, არ წაგბირწავთ თქვენ, არამედ თქვენი პირიდან გამომავალი წაგბირწავთ თქვენ. აქ არის სამი ძირითადი მუხლი, რომელიც სინოპტიკური სახარებებიდან არის, ასე ვთქვათ. მე ვფიქრობ, უფრო იქიდან არის, აქედან არის იქ გადაღებული, მაგრამ უცეთირებას მოახდენ. ანუ ეს არის მე-16 თომას სახარებაში რელიგიური ღვთისმოსაობის ტრადიციული რიტუალები უარყოფილია. როგორც დემონსტრაციული, რელიგიური პრაქტიკები და ტაბუები სამყაროს უაზრო ილუზიის ნაწილია. იმიტომ რომ მარხული ადამიანი ნამდვილად არ მარხულობს. ლოცვის მცოდნე არ არის გულწრფელი. მოწყალების გამცემი კი ამბარდავანია. ეხლა ნახეთ აქ იესო ქრისტე რატო ამბობს ეს მნიშვნელოვანი არის. რატო კრძალავს საერთოდ უარყოფს მარხვას, ლოცვასა და მოწყალების გაცემას. იმიტომ რომ პირველ რიგში, როდესაც ჩვენ მარხულობთ, ჩვენ რო შევდივართ სახლში, ჩვენ ადამიანებს ვაფრკოლებთ და რასაც დაგვიდებენ წინ იმას არ ვღებულობთ და ვეუბნებით ჩვენ მარხვაზე ვართ. ეს არის არასწორი, იმიტომ რომ არ ვართ გულწრფელები და ვიტყუებით. რატო? ასეთი მარხვა, რომელიც არის გარეგნული, რა შევა შენ პირში და რა გამოვა, ეს არის რომელიც ბადებს საკუთარ თავში ცოდვას, უფრო მეტ ცოდვას ბადებს. ჯობი არ იმარხულო, ვიდრე იმარხულო და სხვა დააბკოლო. შენი არ ჭამა, ჭამა არ ჭამის გამო, სხვა დროს პავლეს ციტი, პავლეს თქოს ციტილე. პავლე ამას ესეთ რაღაცას რომ სინდისის კენჯნის გამო, რასაც დაგიდებენ ჭამეთ და მოითხოვთ, ასე ვთქვათ, რა არის ეს ამარხვა თუ არ არის ამარხვა. შეხვედი ოჯახში, მან არის თუ შენ მარხვაზე ხარ, ჭამ თუ არა, გულწრფელად გააკეთე და გამოგიტან, არა სამარხვა კერძი. და შენ ამბობ, რომ მე ამას ვერ შევჭამ, ანუ შენ უკვე მაშინ არაკეთილ განწყობას იწვევ, იმიტომ რომ აპარტამენტი სახი მარხვაზე ვარ. ჯობია ჭამო და დამალო რომ მარხვაზე ხარ. ვიდრე აწყენინო იმ ადამიანს, რა იცი რა გულით შემოგთავაზე და საერთოდ არ წერა უხაროდ მდგომარეობაში. იმახო არის უნდა უბრალოდ და ესეთი რაღაც, ანუ ჯობია რომ შეჭამო. ამიტომ იესო ქრისტე რასაც დაგიდებენ ჭამეთ. ანუ ყურადღება გამახვილებული არა იმაზე თუ შენ პირში რა შევა, არამედ შენ პირიდან რა მოვა. ამ პირიდან ჩამოვალი კარგი წასამაგიტომ სამს პირიდან ამავა. ოდეშორის სასული პირთან მქონდა და პირისპირა ამ თემაზე და იგივე სიტყვები გამიმეორა. მე ვუთხარი მამაო სიგარეტს აწოეცევით მეთქი, როცა ეცევით, მაშინ გადმოდის მადლი. ახალდაზერებაზე სიგარეტს როცევთ, მადლი მაინც ჩება, შულიც მინდა შეში თუ გადის მეთქი და პირიდან შემოვალი კი არის ბილწავს, არამედ პირიდან გამომავალიო. წარმოგიდგენია ეს სიტყვები მომეყვანა თომას სახარებიდან. მე ვუთხარი ეგ მეთქი სხვა რაღაცაზეა და არა სიგარეტის მოწევაზე რა. თუ შენ ადამიანისთვის მაგალითი ხარ და უნდა ნათობდე, მაშინ შენ როგორ უნები სხვა სიგარეტი არ მოწევ, სადაც თავად იწევი. ამ მოძღვარს მეტი პასუხისგებლობა აქვს, ისე როგორც ქადაგებას. და თუ მე მაქვს უფლება რომ მიგითითო, ესე იგი მე ამოღებული მაქვს ეს ბეჭვი, მე არ ვეწევი და მე მაქვს უფლება შენ მიგითითო, იმიტომ რომ შენ უკვე ძალიან ცუდ რაღაცას აკეთებ. შენ საფრთხე კი აღარ ხარ, შენ მაგალითს აღარ ხარ, შენ სასურველი პირიც აღარ ხარ რა. ზოგადად აქ სიგარეტის მოწევაზე კი არ არის, არამედ რასაც ასწავლის სხვას, თავად იგივე არ უნდა გააკეთო. თუ მაგალითი უნდა იყოს. თუ არ ასწავლი, მაშინ საერთოდ უნდა დაანებო თავი იმ პროფესიას, რაც ქვია. უბრალოდ რო ქვია და არ ახარ იმ პროფესიის იმდევარი. ეხლა ნახეთ აქ რას არის, ანუ მარხვაზე ძირითადად რა არის მარხვა. მარხვა არ არის ჭამა, არ ჭამა. მარხვა არის სულიერი მარხვა, რომელიც არის ფსალმურებში წერია. გავხტიო ჩემი სულის მარხვი და ზეზეურად ჩამოხმო, არის ესა ეს ტექსტები. ზეზეურ ჩამოხმობაზე არის. ადამიანი სულის მარხვით, როდესაც თავს იცავს ყოველგვარი ტყუილ ინფორმაციისაგან, არ უშვებს საკუთარ აზრებში ტყუილ ინფორმაციას, ამას ქვია მარხვა, სულიერი მარხვა. და არა ის რომ საკვები ჩავა და რა მოვა, რა შეჭამ და რას არ შეჭამ, ეს არაფერი ჭამა არ ჭამა ვერ მიგვახლოვებს ღმერთთან. ამბობენ განსხვავდება. მე არის ლოცვა. რატო კრძალავს ლოცვას? სინოპტიკურ სახარებაში მაცხოვარი ასწავლის მამაო ჩვენს ლოცვას, თუმცა ლუკას და იოანეს სახარებაში არ არის, მათეს და მარკოს სახარებაში არ არის. ხო, ორ სახარებაში არ არის მოკლედ და ორ სახარებაში არის მამაო ჩვენს და ორ სახარებაში არ არის. და იესო ამბობს, რომ თქვენ გაიკიცხებით თუ ლოცულობთ. რატო ამბობს ამას? ესე იგი, ლოცვის მცოდნე არ არის გულწრფელი. აი მე წინაზე გითხარი შენ ალბათ რა თუ გახსოვს არ ვიცი, როდესაც ადამიანი ლოცულობს, დაწერილი ხო და არ იცის რას ლოცულობს. რატო უნდა მოგისმინოს ღმერთმა შენ, თუ შენ თვითონაც არ იცი რას თხოვმას. მე ხო უნდა გააზრებული მქონდეს მაგალითად რას გთხოვ, რას ვთხოვ მას და ის არის ცოცხალი. პირველ რიგში რომ ვთხოვ, ესე იგი უნდა ვიცოდი რომ ცოცხალია ღმერთი და მისმის.
მე თუ გაუაზრებლად ვცდილობ და ვიღაცის დაწერილი ტექსტებს ავტომატურად ვიმეორებ ყოველდღე, მაშინ ღმერთი ვალდებული არ არის მე მომისმინოს, იმიტომ რომ მე თვითონ არ ვიცი რას ვთხოვ. ის გეკითხება გისმენ შვილოჩემო, რა გაინტერესებს? აი მოსიყვარული მამაა და როგორც იესონის, ვინც თხოვს მამას უკან არ გისცემსო სული წინასო, ვინც თხოვსო. ეხლა თუ შენ არ იცი რას თხოვ, არ გეუბნება, აი მე კი ბატონო, შეგიწყალე. აი უკვე გადავწყვიტე რომ მე შენ შეგიწყალე, კაი, გაპატიე. და შენ ისე ვარ, ხოლმე შემწყალი. ჯო. აი ეს რა არის? ხა შეგნებული დამახინჯება რა რელოცვის? ეს ხო არ არის კურწფელად. როგორც წმინდა პაისიათონელი ამბობს, ხო? ცოდვირის ხშირი გამოთქმა, ცოდვირი ვარ. ხანდახან აპარტანული მითხვარ არის გამოწეული. ქრისტე იმიტომ მოვიდა რომ შენ შეგიწყალოს. ჩვენ დერი შეწყალებულად პავლე მოციქულის თქმით და შენ ამბობ შემიწყალე. ღმერთი გეუბნება, მე შენ უკვე შეგიწყალე, საფასური გადახდილია. და შენ ისე შემიწყალე. ანუ შენსა და ღმერთს შორის ხიჭატახილობა კომუნიკაცია არის. ღმერთი გეუბნება, კი გავაკეთე, შენ არ გესმის, არა? კიდევ რა შემიწყალო. რაღაც ითხოვ, რაღა უნდა გააკეთოს ისეთი, რომ შენი ეგოისტური მოთხოვნილებები დააკმაყოფილოს. ეს უკვე რაღაცა იმაში გადადის რა. ამიტომაც იესო ქრისტე რომ ლოცვის მწოდნე არ არის გულწრფელი. გულწრფელი რო ვიყო, მე გულწრფელად თხოვდი იმას, რაც სჭირდება. და არა იმას, რაც დაწერილია. დაწერილი საკითხი ლოცვა არ არის. ლოცვა უნდა იყოს დააზრებული ურთიერთობა ღმერთთან, როგორც მოსეს და არონის თხოვნა. როგორც ამბობს სამონებში, რომ უძღოდი ღერი და მოსე და არონის თაო და მხოლოდ მათ ლოცებს, მათ სიტყვებს უსმენდი. სხვას კი არ უსმენდა. მოსეს და არონს უსმენდა, მათ ლოცებს უსმენდა ღმერთი მთელი ისრაელი ერის გადასარჩენად. და ნახეთ კიდე რა არის, ეს არის მოწყალების გაცემა. ხოდაშორის ვერი გაბრიელი იძახდა, რომ მოწყალების გაცემა დიდი სიბნელე სჭირდება. და ზირაქის წიგნში წერია, რომ არ შეეციო ცოდვის, რადგან ცოდვა გადგანენებს. ზოგადად მოწყალების გაცემა, რომ ვიღაცა დებოსიქშია და აჭამო, ვიღაცა სიქსიცივში პროსტების არის და ტყავი შექმნებისა და ის ტყავი შექმნები გაკეთოს, ისე პროსტების დაждდეს. ეს არ არის მოწყალების გაცემა, იმიტომ რომ ჩვენ რა ვიცოდეთ ის სად მიდის და ვის ხმარდება. და არა თაღლითებს. ეგეთები თაღლითები უამრავი არიან. ქვეყანა. სავსეა ასე რომ არ უნდა დავეხმაროთ მასეთ ადამიანებს, ამიტომ ვსაქა რომ მოწყალების გამცემი კი ამპარტავანია. აი ეს ის გადაცემაში ახოდნეთ ბიჭი რა, ნეოს რო ეძახიან და ყველა რო აქებს. ხო, ის ვიდიდობის პანთეონში და ვიღაცას აღებინებდა კამერას, როგორ აძლევს 1000-ს ბებუს იქ. ოზის და აი გაპრიარდა მე რაღაც ახლა ფული მისცამა შენ გაიკეთებია და იესონის როდესაც სიკეთეს აკეთებ არ იცოდეს შენ მომარჯვენამ რას აკეთებ შენი მარცხნიდან და აი აქ ამბობს კიდევაც მე-6 მუხლას თქვენ წაიგითხეთ დიახ ნუ გააკეთებთ იმათ რაც საძულველია თქვენთვისაც განეს ყველაფერი ღია ზეცის წინაშე რადგან არაფერია საიდუმლო დაფარული რომელიც გაურკვეველი არ დარჩება და აი აქ არის კიდეც თქვენს მოწყალებას გასცემთ, თქვენ სულს ბოროტებას გაუკეთებთ. იმიტომ რომ ამას დასანახად აკეთებთ. დასანახად გაკეთებულია არც ერთი სიკეთე არ არის ჩაწერილი. არც ერთი სიკეთე.